ჟურნალისტური ეთიკის ქარტიამ წინასაარჩევნო მედია მონიტორინგის მესამე შუალედური ანგარიშის შედეგები წარმოადგინა. ტელეკომპანიამ ტელეარხმა 25 პოლიტიკურ და არჩევნებთან დაკავშირებული საინფორმაციო გადაცემებისთვის იგივე მიდგომა ირჩია, რაც ბათუმში მოქმედმა კიდევ ერთმა არხმა, საზოგადოებრივმა მაუწყებელმა აჭარის ტელევიზიამ. 25 არხმა ცენტრალური და აჭარის მთავრობის გაშუქებას ჯამში 26.9% დაუთმო. ტელეარხი 25-ის თვისობრივმა ანალიზმა აჩვენა, რომ არხი იცავს მაუწყებელთა ქცევის კოდექსს. მონიტორთა ჯგუფს არ დაუფიქსირებია პროფესიული სტანდარტისა და ეთიკური ნორმების დარღვევა ან ტენდენციურობა და მიკერძოება. დადებითად უნდა შეფასდეს ის ფაქტი, რომ გასული საანგარიშო პერიოდის მსგავსად არხი კვლავაც სთავაზობდა მაყურებელს მრავალფეროვან ინფორმაციას პოლიტიკურ, სოციალურ და კულტურულ საკითხებზე. აგრეთვე ყურადღების მიღმა არტოვებდა მაღალმთიანი სოფლების სოციალურ პოლიტიკურ თემატიკას. ნათქვამია ქარტიის შუალედურ ანგარიშში. კვლევა 16 ივნისიდან 3 ივლისამდე პერიოდს მოიცავს. თბილისში არსებული მაუწყებლების უმრავლესობა ძირითადად ორიენტირებული იყო მხოლოდ თბილისის მერობის კანდიდატებზე, რაც შეიძლება ბუნებრივია და ხშირად იკვეთება კიდეც რეგიონულ მაუწყებლებთან დაკავშირებით. ეს არის ხოლმე ტექნიკური ხარვეზები, მაგალითად ეს აქვს თრიალეთს, აქვს ხშირად გურჯაანს, ვთქვათ. ამ შემთხვევაში 25 არხი და თრიალეთი იყო ის არხები, რომლებმაც ყველაზე მრავალფეროვნად განშუქეს პოლიტიკური სპექტრი, ანუ ყველაზე მეტი პოლიტიკური პარტია მოხვდა მათ საეთერო დროში. ჩვენ ვაგვირდებოდით გასულ არჩევნებსაც, გულისხმობ წინა წლის საპარლამენტო 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებს და ხშირად ჩემ თავში ვადარებ ხოლმე იმდროინდელ მუშაობას დღევანდელი მონიტორინგის შედეგებთან. აშკარად სახეზეა, რომ როგორც რეგიონული, ასევე ცენტრალური მედია გაცილებით უფრო დაბალანსებულად, უფრო ეთიკურად სწორად აშუქებს წინასაარჩევნო პერიოდს. რა თქმა უნდა, სასიამოვნოა, როცა ქარტიის საბჭომ შეაფასა ჩვენი საქმიანობა ამგვარად, მაგრამ მე ვფიქრობ, მარტო ამისთვის არ გვიშრომია. ჩვენ ჩემი აზრით ეს საარჩევნო პროცესი იყო ძალიან საინტერესო იმ თვალსაზრისით, რომ განსხვავებით წინა შემთხვევებისგან ამარჩევნებში ძალიან მართლა ძალიან დიდი მრავალფეროვნება იყო პოლიტიკური პარტიების და ისეთი პარტიული სუბიექტები გაჩნდნენ, რომლებსაც მართლა გაუჩნდათ შესაძლებლობა მიიღოთ მონაწილეობა არჩევნებში და ქონოდათ გამარჯვების იმედი, რაც წარსულში მართლაც არ მახსენდება.